მშვიდობისა. ევროკავშირის კიდევ ერთი და შეიძლება ითქვას ბოლომცდელობა საქართველოს თავრობის გაფრთხილების. ერთ საათში თბილისში ჯოზეფ ბორელი ჩამოდის ევროკავშირის უმაღლესი წარმომადგენელი საგარეო ურთიერთობათა საკითხებში, რომელიც პრეზიდენტს, პრემიერს, პოლიტიკურ სპექტრს, მედიას და არასამთავრობო ორგანიზაციებს შეხვდება. სავარაუდოდ ევროპის საგარეო საქმეთა მინისტრი კიდევ ერთხელ შეეცდება გარკვიოს, აქვს თუ არა აზრი ქართულ ოცნებასთან საუბარს და შეიძლება თუ არა ევროპამ რამე გააკეთოს იმისთვის, რომ ქართველი ხალხის სურვილი გახდეს ევროპული ოჯახის წევრი, ივანიშვილის გუნდმა ისევ უპერსპექტივოდ არ დატოვოს. ბორელი ჩამოსვლამდე უკვე აკეთებს პირველ განცხადებას: გაფართოება დამსახურებაზე დაფუძნებული პროცესია. საშინაო დავალება ძალიან მკაფიოდ არის განსაზღვრული და შედეგები დამოკიდებულია ასპირანტი ქვეყნის მიერ მიღწეულ შედეგებზე. ევროკომისიამ უკვე გამოაქვეყნა ეგრეთ წოდებული ზეპირი განცხადება საქართველოს, უკრაინისა და მოლდოვას მიერ მიღწეული პროგრესის შესახებ. საქართველოს მიერ გაწეული სამუშაო აშკარაა, მაგრამ საჭიროა დამატებითი ძალისხმევები. ეს ძალიან მოკლედ ბორელის განცხადების სრულ ვერსიას, რომელიც კიდევ უფრო დეტალურად განმარტავს, რომ თუ კი წევრობა გვინდა და სტატუსი, ევროპული სტანდარტების დანერგვაზე უნდა ვიმშელოთ, მეოდნა მოგვიანებით სრულად შემოგთავაზებთ. ბორელის დასახვედრად ქვეყანაში უკვე ჩამოვიდა საქართველოს პრეზიდენტი, რომელსაც სწორედ დასავლური ტურნეს გამო იმპიჩმენტს უწყობენ, იმის გამო, რაც ქართულ ხალხს სურს და რაც კონსტიტუციაში თავად ჩაწერეს. სწორედ ამიტომ ვრცელდებოდა ინფორმაცია, რომ ბორელი თავს იკავებდა საქართველოს ჩამოსვლაზე, თუმცა როგორც უკვე ოფიციალურად დადასტურდა, ერთ საათში მისი თვითფრინავი თბილისში დაეშვება. ევროპული პერსპექტივა იქნება ჩვენი დღევანდელი გადაცემის მთავარი თემა და ასევე უნდა შევეხოთ იმ სკანდალს, რომელშიც ქვეყნის პრემიერი ირაკლი ღარებაშვილი გაეხვა. პრემიერმა პენსილვანიაში საკუთარი შვილი ჩარტერით წაიყვანა მას შემდეგ, რაც ამ განმარტებებს ძალიან დიდი ხმაური და ბევრი შეკითხვა მოჰყვა. სად აქვს გაჭირვებული და ღარიბი ქვეყნის მეთაური ირაკლი ღარიბაშვილს ამდენი ფული, რომ სტუდენტი ამერიკამდე ჩარტერით ჩააცილოს? თავრობის სტრატკომმა ჩვენება შეცვალა და ახალი განმარტებით ღარიბაშვილს ერთ-ერთ ჩარტერულ რეისზე მხოლოდ ევროპამდე უმგზავრია თურმე. მოკლედ, თავრობის პიარის საკუთარ ვერსიებში აიხლართა. ასეთ მდგომარეობაში ხვდებით ჯოზეფ ბორელს და აი ამ ტიპის საკითხებზე გვიწევს საუბარი ქვეყანაში, რომელსაც უმნიშვნელოვანესი წელიწადი აქვს, უმნიშვნელოვანესი არჩევნები და რაც თავარია, უმნიშვნელოვანესი გადაწყვეტილება ევროპისგან მიიღებთ თუ არა კანდიდატის სტატუსს. ეს ტოკშოუ დღის სტუმარია მენათია გოგსაძე ვარ, კიდევ ერთხელ მოგესალმებით და წარმოგიდგენთ ჩვენ სტუმრებს. თამარ კორძაია პარლამენტის წევრი, მოგვიანებით კი ევროპარლამენტიდან ჩაგვერთვება თამარ გულაშვილი, ევროპარლამენტის მრჩეველი. და მივესალმები ჩვენი გადაცემის პირველ სტუმარს, თამარ კორძაიას. მოგესალმებით, ქალბატონ თამარ, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. ზოგ დავიწყებდეთ ამ უმნიშვნელოვანეს და ალბათ ისტორიულ ვიზიტს საუბარს, რომელსაც ჯოზეფ ბორელი განახორციელებს სულ ცოტა ხანში ჩვენს ქვეყანაში. პირველ რიგში უნდა გკითხოთ იმ სკანდალზე, რომელშიც გაეხვა ღარიბი ქვეყნის პრემიერი ირაკლი ღარიბაშვილი. ბუნებრივია, რომ რეაქცია იქნებოდა ამ ყველაფერზე, მაგრამ გუშინდელმა განმარტებამ კიდე უფრო მძიმე მდგომარეობაში ჩააყენა თავად მთავრობა, როდესაც გაირკვა, რომ იმ ქვეყანაში, სადაც შოვის ტრაგედიისთვის ვერტფრენის შესყიდვა ძნელია, ძალიან მარტივად საქართველოს პრემიერი ახერხებს, რომ დაჯავშნოს ჩარტერი და წავიდეს შვილთან ერთად პენსილვანიაში და იყოს ამ უმნიშვნელოვანეს პროცესში. მაგრამ დღეს შეცვალეს ეს ჩვენება. რა ხდება თქვენი აზრით, რა მოხდა? ასე იგი, პირველი და მთავარი, სრულად ლეგიტიმურია ვარკვიოთ, როგორ დაფრინავს პრემიერი, მისი ოჯახის წევრი და ასე შემდეგ. და მეორე ის, რომ ქართული ოცნება დღეს ერთ ამბობს და ხვალ მეორეს, ამას უკვე წლებია ვხედავთ, უბრალოდ გასდით ამბობს, ხარო, და ეს არის ყველაზე დიდი უბედურება. და გარდა ფრენისა, დავსვათ ახლა შეკითხვა, რომ რატომ უშვებს თუ ჩვენთან განათლების სისტემა გადასარევეა? ყველანი რატომ უშვებს შვილებს საზღვარგარეთ და თვითონ ჩვენგანი რატო ფიქრობთ, რომ შვილებმა გახარისხიანი განათლება რომ მიიღონ, ამიტომ უცხოეთ ჩვენა წავიდნენ, ხო? ადამიანი თუმეტეს ახლა როცა პირადად აცილებს, ხო, ღმერთმა მისი შვილი კარგად ამყოფოს და მართლაც დარწმუნებული ვარ, რომ ისწავლის კიდევაც და რაღაც რავი, იმედი მაქვს მამამისის გზას არ დაადგება და რეალურად მიიღებს განათლებას. მაგრამ მთავარი ის არის, რომ რატომ უნდა გააკეთო ამის დემონსტრირება იმ გაჭირვებულ ქვეყანაში, სადაც არ ვიცი, არ მინდა შოვის გახსენება, მაგრამ ხო გჭირდებოდა ვერ ფრენები.
Şoştă avui davane bot, xoaris, am ce un copan este soclar bisa desc zebiare de vet prenepsit xoan rus, hajmel de produse chai tanunda. Am ponze rat cama unda, sa chinele baru desas premier ministri amasal ke tepsta premier ministri sa cutar tanam de obas iqanebs sa cutari ojachiste ure biste sa cutari interese bis gazet are blatan. Am xedosh xoar bise sem subuke blatan. Ai şoştă ce avui davane? Gari bicoe amis premier. Magaz sa Mă rog, ce-au de să-mi scadă bine, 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 să-mi scadă b
არ მეხვიდე, არა უფლება გვაქვს თუ პაპუაშვილთან შეხვედრა უნდა მოქალაქეს, რომ აუკრძალოთ და არა არ შეხვდოე. ხო, აბსურდია ასეთი რეგულაციების შემოღება, მაგრამ ჩვენ ვხედავთ, ხო, ქართული ოცნება მას შემდეგ ამბობს, სულ გახსოვთ, ბარიკადები რო აღმართა რკინის კედელი რო გაგვიკეთეთ. აი, მაშინ რო აღმართა კედელი საზოგადოებასთან, აი მის მერე ამ კედელს ასქელებს და ასქელებს და ეს დაუსრულებელი გახდა ყოველდღურად ჩვენ ამას ვხედავთ. ამაგრეს და ამაგრეს. რაც შეეხება პრეზიდენტის თემას, დღეს დაბრუნდა პრეზიდენტი ევროპული ტურნედან და ეს არის ხელისუფლება, რომელიც ერთის მხრივ ამტკიცებს, იმიტომ რომ იანუკოვიჩის გამოცდილება აქვს, ორი ალბათ ამასაც არ იტყოდნენ, რომ უნდა ევროპა და მეორე მხრივ ევროპაში მოგზაურობის გამო სალომე ზურაბიშვილს იმპიჩმენტის პროცედურა აღუძრეს. აი მართლა მაინტერესებს, ვიცით, მათი პროპაგანდა მუშაობს, მათ ამორჩეულს. Да, ამიტომ შეიძლება ცოტა რომ ჭირდება, რომ აღხსნა. აი ეს გზა. ძირითადად მათი პროპაგანდა მუშაობს იმაზე, რომ სალომე ზურაბიშვილი რაღაც არ ღვს კონსტიტუციას და ამიტომ ესენი არავის არ აპატიებს. მაგრამ მე მინდა რომ ახლა ჩვენ მაყურებელს ვეთქვა. როდესაც კონსტიტუციაში წერია ასეთ რამ, რომ საქართველოს პრეზიდენტი მთავრობის თანხმობით წარმოადგენს, ეს იმას კი არ ნიშნავს, რომ თანხმო კარხასიაზე გაიღვიძებს მთავრობის წევრი და მირაკლი ღარიბაშვილი და ესე გასცემს თანხმობას. არა, ეს ნიშნავს, რომ საგარეო პოლიტიკურ საკითხებზე თანხდებიან. რა თქმა უნდა, თანხდებიან. მთავრობა აწვდის ინფორმაციას პრეზიდენტს, რასაც არ აკეთებს მთავრობა. მთავრობა აწვდის ინფორმაციას პრეზიდენტს, რომ აი მაგალითად ამ სახელმწიფოს ხელისუფლებასთან ასეთი დიალოგი ჯობია, იმ სახელმწიფოსთან ასეთი, იქ ეს უსტი წერტილები. ეხლა მე მივწერე ოფიციალური წერილი ამასთან დაკავშირებით საქართველოს მთავრობას. შემთხვევით საკმარისი არ არის პრემიერ-მინისტრო ლაპარაკოს, რომ სალომე ზურაბიშვილი 12 პუნქტზე შესრულებლად არ გვიფასებს. სალომე ზურაბიშვილი კი არა, ევროპა არ გვიფასებს შესრულებლად 12 პუნქტს. ეხლა ვის ატყუებენ, არა? მომაწოდოს ინფორმაცია, როგორ ითანამშრომლა სალომე ზურაბიშვილთან, როგორ შესთავაზა, რომ ამ ქვეყნის პრეზიდენტთან ამ სახელმწიფოს ჩასულიყო, იმ ლიდერს შეხვედრო და ამ ლიდერს მისი პოზიცია იყო, რომ ასე ესაუბრა სალომე ზურაბიშვილი. აი ეს დისკუსია გაიარა და რაზე არ დათანხმდა სალომე ზურაბიშვილი, აი ამაზე მას რა გონია კონსტიტუციაში თანხმობა რო წერია, კონსტიტუცია რაღაცა მისი ჯიბის ფურცელია თუ რა. კონსტიტუცია მას ავალდებულებს პირველ რიგში კომუნიკაცია იქონიოს საქართველოს პრეზიდენტთან და ერთად განსაზღვრონ. და აი როდესაც საქართველოს პრეზიდენტი მის პოზიციებს არ დაეთანხმა ასეთი ღრმა დისკუსიის შემდეგ, მე გამოვიდეს და დაასაბუთეს, როდის შეხვდა სალომე ზურაბიშვილს ერთხელმა აი საქართველოს პრემიერ-მინისტრი ზუსტად ევროინტეგრაციის საკითხებთან დაკავშირებით, როდის პირადად, როდის ესაუბრა მას როგორც სახელმწიფოს წარმომადგენელს, რო ასეთი ვითარება გქონდა, ასე ერთხელ და არასოდეს. ამიტომ კონსტიტუციას თვითონ არღვევს, როდესაც თვითნებობს კონსტიტუციაში სიტყვა სიტყვით ჩანაწერის წაკითხვის გამო. ამიტომ ეს პროცესი არის სრული აბსურდი. სრული აბსურდი, იმიტომ რომ ქართულ ოცნებას არ სურს რეალურად ამ ქვეყნის ინტეგრაცია, ევროპული ინტეგრაცია. და სწორედ სალომე ზურაბიშვილის, ჩვენი მოქალაქეების პირველ რიგში, რომლებმაც ძალა შესძინეს სალომე ზურაბიშვილს, რომ ახლა გაბედა და წავიდა. ამის დამსახურება ის, რომ დღეს ბორელი ჩამოდის საქართველოში და საბოლოო ჯამში ევროპა ხელს არ გუშვებს. თუმცა სამწუხაროდ ჩვენ ხედავთ მაგალითად გერმანიის საგარეო საქმეთა მინისტრის პოზიციას, რომელიც ამბობს, რომ საქართველო იქნება, მაგრამ საქართველო ხანგრძლივ ვადიან პერსპექტივაში, განსხვავებით უკრაინისა და მოლდოვისა. საქართველოს ოცნება ამას ნამდვილად მიაღწია, რომ ჩვენ ჩამოვრჩეთ იმ ორ სახელმწიფოს. და ეხლა რაც არ უნდა ვეცადოთ, უკვე ძალიან რთულია და თავად ბატონი ბორელის ჩამოსვლა არის უმნიშვნელოვანესი ჟესტი საქართველოს მხარდასაჭერად ისევ, მაგრამ სამწუხაროდ მაქვს განცდა და არც თუ უსაფუძლო, ალბათ უფრო საფუძვლიანი ეჭირო ქართული ოცნებას, როგორც პოლიტიკური ძალის სიტყვის ფასი არ არსებობს ევროპაში. უკვე მე ვფიქრობ, რომ ევროპელები მათ სიტყვასაც არენდობიან და რატომ ამასაც დავასაბუთებ საარჩევნო ცენტრალურ საარჩევნო კომისიის თავმჯდომარის არჩევის წესს. აი ჩვენ ხო ხედავთ რა გააკეთა ქართულმა ოცნებამ, არა? როდესაც მას არ ხონდა ეს სიტყვი გააკეთა ქართულმა, თამარ, როდესაც ასეთ მნიშვნელოვანი საკითხები ხდება, კიდე სხვა თემებს შემოიტანს ხოლმე ოცნება, რომ როგორღაც გააპაროს, გააკეთოს ის რაც მას უნდა, იმიტომ რომ ამ თემაზე იყო რაღა თქმა უნდა საუბარი, მაგრამ ჩვენ იმას ახლა ქართულ ოცნებას თუ გონია, რომ შენიშნები რო გამოაგზავნეს საარჩევნო კოდექსთან დაკავშირებით, ეს ფორმალურად ასრულებენ ამას. ახლა მე ნა მაყურებელს აუხსნა, როდესაც 76 ხმამდე ჩამოიყვანეს ცენტრალური კომისიის საარჩევნო კომისიის თავმჯდომარის არჩევის წესი და საქართველოს პრეზიდენტი საერთოდ ჩახსნეს ამ პროცესიდან და ვეუბნებოდ, რომ ეს არ შეიძლება, მაშინ თურმე ეს იყო საუკეთესო ვერსია. მაგრამ დღეს, რატო აყავთ 90, დღეს იმიტომ 90 ხმა მათ აქვთ.
mașina ar condă, te zot cuza atihma, da, dres, șeuțelet, prezidentis care și aici, mașina ar șezot, ver riscaut ne namas. Am te vehat, rauci, ver muat oven, verți europele, sta verți sa cartos mu cala ke, simitor, ca imt kitse, smeri, ce ar da, poti sar ce un nebi, hoda ca im agres, asert ca tu veli, sa parlam, șeuțe, rigebi, da, ne agresi, rad ca ma unde, șeuțe, se fac albă, tu încheti dumba, zic, gavi de mare, șeuțe, mu-o vira, se sit, mi-s magi vrote, asta și șemdic, da, asta și șemdic, un tres, ma tu și tot muzet. Vergetul, Sergenkos. Vermi vira pasul, da, Me personalul, cel bad, Mihalia, Ros Sergenko, Batonis, David Argauș, Semita Rom, Esaris, Sada Mero, Masa Calia, David Patius. Rusul Canus, Marmi, Sada, Marta Scamur, Ceuli, Ceuli, Ocolutis, Cartulot, Nebașit, Hausi, Ministro, Bistros, Corectuli, Eticuri, Rugul jurnalist Eftana, Se coleg Eftana, Se Shembek, da, Ashileba, Sarauhnișnot, Magram Paktia, რომ შეიძლება ეს საბოლოო ჯამშიც არ გაუშვეს პარლამენტიდან, მაგრამ ერთი რამ ფაქტია, ის აღარ დადის პარლამენტში და არ მუშაობს პარლამენტში, ხო? ამასაც თვალი უნდა გავუსწოროთ ჩვენ. Magram eha araris, gătile pentru tavar nișnolovani să kithe bicoxtin, ai sarcinu codexis pasă duritulile ba, romelzi sau cartul ăsta nevis interesefșie tors, xana redisi ne amas arșe moitanen, magram cargi ciau tolutro, euro comisii și nișnu nevisem de cțilo ben gamoastor. Mașim e mai interesef să rasek eteben suhac anone ptanda caușire, rasek eteben de oil gargi să ție stand caușire, bita se șemdec, ru rahat să kithe tunez de ahodron, baton borel, sruce ciamodis. Sarcinu codexe etron, ai psulit, tu ai recomandat ce Dar în orice raset hoian, ai tuiton dragul auxne, ca să geberu salome zurăbișului în tereba, ca să geberu opoziția în tereba. Tuiton guitran raset hoian, am adamia. Ai boril, m-am canțhade, ba și mi-am mugoiană pe certa, a zăpa odsulat, m-am urmă spit, dar pentru că arăb, sagareo politica, se europi sagareo politica, sagareo sagareo politica, sunt as procenti în ta în hoedra unda conde, se urmă zău tri, hoi as procenti, da, hoi, chide șemțir. La paragi, iar o să te împreună, bi s-ar genează sancție, bi tema ze romsat sakartvelo ar sheuerte da dghemde ari shekitkhvebi pirikit kho ar utsqobs khals rusets sanktsiebisgan tavis aridebashi da es iqo ert-erti mtavari tema akhla chveni megobrebis shekrebaze makeins konferentsiaze ori dghis gamalobashi sadats kartvelosan traditsiulat ar mivda da am adamianebs romsats evro integratsiis protsesshi lomis tsili sheuzliat rom gaigon da itamashon didi roli isav radikalebi etsaxes da zalyan didi usamartloba ik konkretulad ert-i europarlamentaris magalitse ro avi Calbatul de violă, pungramul, sartul de post, sarul de parache, budaure, testorment, osimitorul, liderul, cartul, osneba, e o seriozul politicul zala. Rogur muaher, cartul, ma osneba, isrom, am calis, mi-am artezit, sașinele, bit coas, da, aseganet, spenos, mati, mi-ar lua parcul, cred că nici haldem cer, mati, haldem cer, e coas, calbatul. Da, dres, scoas, are persoanul, tu vin, strategiul de troazron, se sa da meni la paragosul, sa cartul, im sa colo, sa rat, comanda, mas miuțe me, miuhe da, odim se rog, osneba, Cavela perigate, mi s-a dus pirovnul scena și gada sună. Mă gândesc ce-și mai politicos, iar n-am dus pirovnul scena, bit arhem să vadă os, gada spatele pe bismire, bis asta. Am tot bravo, ți mei, imedi maxro, europele, bine, am dus strategiul ce he daven. Am că ne sunt misi mocala că bis pe stă, cartul meu sună bis, a se tot vorot. Gada spatele pe bismire, gada spatele pe bismire, gada spatele pe bismire, gada Didi madloba, didi madloba Tamar Gordzayes, saubrobdit im procesebze, ramgomareobashi ekveqanada raformashi khvtobit Joseph Borrells, prezident, premieris viziti, prezidentis impeachmenti, saarchevno komze, qualoferi es ertiani am vitarebis da am fazlis natsilia. Madloba mas da akhla unda chavrtot pirdapir etershi Tamar Gugulashvili Europarlamentidan, tumtsa manamde minda rom aqurobels shevtavazot Joseph Borrellis ganzxadeba, is tavat kidev ertkhol gvaxsenebs qualo prioritets ra unda gaaketos chvenma kveqanam rom Mar dau cargo, te-ai istoriul și ați zipit, da, pirați în bolsă, ca vidam bolom de pas, cuz că e bloba, s-a proces, a zis, s-a cartelos, heli suplebas, achistreps. Ჩვენ ვხედავთ, რომ საქართველოს მოსახლეობის აბსოლუტური უმრავლესობა მტკიცედ უჭერს მხარს ევროინტეგრაციას. Საქართველოს მოქალაქეები ევროკავშირის ღირებულებების ერთგულნი არიან. ჩემი მთავარი გზავნილია, ჩვენ ზრუნავთ საქართველოზე და ვდგავართ საქართველოს გვერდით. ქვეყანა კი დგას ისტორიული შესაძლებლობის წინაშე, განსაკუთრებით ახლა. ყველა აქტორის, განსაკუთრებით კი ხელისუფლების პასუხისმგებლობაა, ეს შესაძლებლობა იქნას გამოყენებული და ხელიდან არ იქნას გაშვებული ისტორიული შანსი. გაფართოება დამსახურებაზე დაფუძნებული პროცესია. Საშინაო დავალება ძალიან მკაფიოდ არის განსაზღვრული და შედეგები დამოკიდებულია
ასპირანტი ქვეყნის მიერ მიღწეულ შედეგებზე. ევროკომისიამ უკვე გამოაქვეყნა ეგრეთ წოდებული ზეპირი განახლება საქართველოს, უკრაინისა და მოლდოვის მიერ მიღწეული პროგრესის შესახებ. საქართველოს მიერ გაწეული სამუშაო აშკარაა, მაგრამ საჭიროა დამატებითი ძალის ხმევები. Საქართველოს მომავლისთვის ამ მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებების მიღებამდე ცოტა დრო რჩება. Ამიტომ ჩვენ მტკიცედ მოუწოდებთ საქართველოს ხელისუფლებას გამოიყენოს ეს შესაძლებლობა. Შედეგი მთლიანად საქართველოს დამსახურებაზეა დამოკიდებული და ჩემი გადასაწყვეტი არ არის ახლა წინასწარ განსაზღვრო ის, რა იქნება შემოდგომის ანგარიში. Მხოლოდ იმის თქმა შემიძლია, რომ გაწევრიანება რთული სამუშაოა და რომ 12-ვე პრიორიტეტის შესრულება მხოლოდ პროცესის დასაწყისია. Იმისათვის, რომ ქვეყანა გახდეს ევროკავშირის წევრი, მას უნდა კონდეს სტაბილური ინსტიტუტები, რომლებიც უზრუნველყოფენ დემოკრატიასა და კანონის უზენაესობას. Ეს ასევე არის ევროკავშირის მიერ დასახული 12 პრიორიტეტიდან ერთ-ერთი, დეპოლარიზაციის პრიორიტეტთან და პოლიტიკურ პარტიებს შორის თანამშრომლობის შესაძლებლობებთან ერთად. ჩვენ ვაფასებთ პრეზიდენტის ერთგულებას ევროპული ღირებულებებისადმი და მის ევროპულ ხედვას საქართველოს მიმართ. ერთიანობა ახლა უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე უდესმე. Როგორც ევროკავშირის წევრობის მსურველი ქვეყანა, ჩვენ ველით, რომ საქართველო შეუერთდება ევროკავშირის საგარეო პოლიტიკის გადაწყვეტილებებსა და ქმედებებს. Არის გაფართოების ქვეყნები, რომლებიც ამ ვალდებულებას 100%-იანი განაკვეთით ასრულებენ. გასულ წელს საქართველოს შემთხვევაში ეს მაჩვენებელი 44% იყო, ამჟამად კი 43% შეადგენს. Ამას დიდი მნიშვნელობა აქვს ევროკავშირისთვის, რადგან ჩვენი საგარეო პოლიტიკა იმართება კონსენსუსით. დაბალი თანხვედრის მაჩვენებლით, რომელიც 43% შეადგენს, საქართველო აჩვენებს, რომ მას ასეთი კონსენსუსისთვის საფრთხის შექმნის პოტენციალი აქვს. Და ეს არის ის, რასაც წევრი სახელმწიფოები დიდ ყურადღებას აქცევენ. ევროკავშირი ბევრს მუშაობს რუსეთის იზოლირებისთვის და ამ სასტიკი ომის დაფინანსების მხრივ კრემლის შესაძლებლობების შესამცირებლად. Სწორედ ამიტომ ევროკავშირმა რუსეთის წინააღმდეგ სანქციების 11 პაკეტი მიიღო, რაც ამ მნიშვნელოვან საკითხში ევროკავშირის ერთიანობას აჩვენებს. ჩვენ ველით, რომ ჩვენი პარტნიორი ქვეყნები და კერძოდ ისინი, ვინც მიისწრაფიან გაწევრიანებისკენ, შეუერთდებიან ჩვენს საგარეო პოლიტიკურ გადაწყვეტილებებს. ჩვენ ძალიან წუხვართ მთავრობის გადაწყვეტილების გამო დაეშვა რუსეთთან ფრენების განახლება და სანქციები ცირებული პირების საქართველოს ტერიტორიაზე შესვლა. ძალიან კაფიო და სრულად გასაგები განცხადება, რას ელოდება ევროკავშირი ჩვენგან და რა მდგომარეობაშია ქვეყანა. ამას დავუმატოთ ისიც, რომ სულ მალე ევროკომისიას ყოველწლიური ანგარიშით მიმართავს ურსულა ფონ დერ ლაიენი, რომელიც საქართველოს უკრაინაზე და მოლდოვაზე თავის პოზიციას ჩამოაყალიბებს. და თუ რა მოლოდინები შეიძლება ამ კუთხით ჰქონდეს, რას ნიშნავს ეს ვიზიტი, ვიწყებთ საუბარს თამარ გუგულაშვილთან, ევროპარლამენტის მრჩეველთან. მოგესალმებით თამარ. Мар მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. მოგესალმებით ნათია, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. ჩვენ უნიშნელოვანესი ვიზიტის მოლოდინში ვართ. ჯოზეფ ბორელის თვითმფრინავი რამდენიმე წუთში დაეშვება საქართველოში, თუმცა მისი ეს განცხადება, რომელიც წინასწარ მან გააკეთა, პრინციპში ერთგვარი განაჩენი ვითაც არის. ის პირდაპირ გვეუბნებას ათხედავს ჩვენს პრობლემებს. მაგრამ ის აქ მაინც ჩამოდის. როგორ უნდა აღვიქვათ ახლა ეს ვიზიტი ჩვენ? დიახ, ჟოზეფ ბორელი არის ევროკავშირის საგარეო საკითხებში უმაღლესი წარმომადგენელი, ანუ მისი მთავარი ფუნქცია არის სწორედ საგარეო პოლიტიკების თანხვედრაზე საუბარი, ან არ თანხვედრაზე საუბარი, რასაც მან ამ მიმართვაში უკვე გაუსვა ხაზი და რა თქმა უნდა, ახლა გაფართოების პოლიტიკა იქნება ამისი ფონი. Da, ratum chamodis, imitom rom amaze uqo iqo saubari maisis tveshi gajgerda Kalbatonis Salmezurabeshulis mier rom magaldonis chamosulebi da anu shekhodrebi Tbilisi uqo igegmeboda Eurokavshiridan. Es khas usavs imas chemtvis rom am ori mkhridan anu aris Eurokavshiri romlis karzets akakunebs Sakartvelo mimigheo da es Eurokavshiri modis gamodis garet da shemodis Sakartvelostan ase tvkat და ეუბნება, რომ აი მე ვაკეთებ უმაღლესი დონის ვიზიტებს და მე ჩამოვდივარ და მე მინდა რომ მიგიღო. სწორედ კარგი ნაბიჯია, იმიტომ რომ დაანახო ქართველებს, რომ მათ ნამდვილად სულ ქართველი არის ევროპული ოჯახის წიაში მიღება და ეს სულაც არ არის ისე როგორც მალანი საქართველოს წარმოადგენენ, რომ იცით რა, მიგიღებენ თუ არ მიგიღებენ, ეს ევროპის გადაწყვეტილება იქნება და თუ არ მიგიღებენ კიდევ არაუშავს რა მოხდა. ხო, აი ამისი, აი ამ პროპაგანდის საწინააღმდეგო ნაბიჯია, თვლი რომ ძალიან სწორ დროს ჩამოდის და ეხა ეს იქნება თუ არა ბოლო გაფრთხილება საქართველოს თავრობისთვის, მე ესე არ დავაყენებდი, იმიტომ რომ საქართველოს თავს თავს მე მგონი ევროპელები მიხვდა რომ რაც არ უნდა აფრთხილონ მას თავისი განეგი აქვს.
Anu, am întors adresit, cu Europa și șechit, hobby, agadar se bob, schom, ai viola pungram, unii ori trebuie să ne-am văzut, am agadat, pirul, tko a se certe, rom, tia, cartul, o să ne bazi arunda, rom, ca indati status, semi, rosa, cartul. Esu cu ძალიან ნაცვლად არის დაფიქსირებული და ყველა მიცის ეს. Ამას ყველა თანხდება ევროკავშირში. Ეხლა მე არ მომწონს ეს ბოლო გაფრთხილება. Იმ არავინ ჭკუას არავის არ არიგებს, ყველა ყოველთვის საქართველოს ურჩევს, რომ შენი ქვეყნის ინტერესებში კარგი იქნებოდა, რომ აი ეს პუნქტები შეასრულო. Კარგი იქნებოდა, რომ მაგალითად არ გადადგა ესეთი ნაბიჯები, რომლებიც ფასადურათაც კი შეგვიშლის ხალხს, რომ თქვათ, რომ თქოს კანდიდატურას ხარს უჭერთ. Და ამ ნაბიჯებს თქვენ ხომ მაინც დგავთ, როცა ამას გეუბნებიან და ეს არ არის ხომ არანაირი გაფრთხილება და ასე თქვათ ქართული ტერმინოლოგიით რომ ვიხმაროთ, ვიღაცა ვიღაცა ჭკუას არიგებს. Არა, ეს არის ჩევა ხოლმე და ყოველთვის არის იქიდან გამომდინარე თქვენთვის რო არის ინტერესებში, იმიტომ რომ დავიწყოთ იქიდან ნათია, რომ საქართველოს წევრობა არ არის ევროკავშირის მოთხოვნა, ეს საქართველო მოითხოვა. Ანუ ჩვენი ინტერესია რომ მივიდეთ იქ, ხო? ხო და ევროკავშირი გვეუბნება რომ თუ გინდა რომ მოხვიდე ასე არ უნდა მოიქცეს, არ უნდა გააკეთოთ, რომ ეს თუ გააკეთეთ, ჩემ ღირებულებას ეწინააღმდეგება. აი მინიმუმის მინიმუმი აქვე წერია მაპატიეთთ ამან რომ რუსეთთან ფრენების განახლება, სანქცირებული პირების საქართველოს ტერიტორიაზე შესვლა, ვისაც უნდა სტატუსი 100%-იანი თანხმდრა აქვს ევროპის საგარეო პოლიტიკასთან, თქვენ კი 43, ანუ პირდაპირ არის აქ მითითებული რა უნდა გააკეთოს ქვეყანამ 12 პუნქტს რომ თავი დავანებოთ. Tiah, ai istorie din sagara politică și numele țară, tavari portfolio, batoni borelis, ho, istorie de exact it hebiari. Dar at cum am da, am să it și ho, art me vit să nu batun boros, masara care să zică minimit cu un cap hilepta, dar ultimatum, tase sau brop, sacartoloși, tanam de bobispiri. Ასე ევროპაში არ საუბრობენ და მით უმეტეს ბატონი ბორამეც უმაღლეს დიპლომატია, ის კი არ აფრთხილებს, არამედ ჩევას აძლევს და ეკითხება, აი აქ სათხარ, ხო, აი ამაზე რა პასუხი შეიძლება გავცეთ. ხა ამ შემთხვევაში უკვე ძალიან დიდარი ასე ვთქვათ, შიდა დაძაბული კონტექსტით დახვდა საქართველო პრეზიდენტის იმპიჩმენტი და მე ძალიან წუხვარ, აი ეს მინდა კონკრეტულად თქვა, რომ ძალიან წუხვარ, რომ ამ თემაზე იქნება ამ შეხვედრების დროს ძალიან დიდი ნაწილი მიწვნილი, რაც ნიშნავს, რომ დაიკარგება, ჩემთვის დაიკარგება, ასე ვთქვათ, ის ძალიან ძვირფასი დროის ნაწილი, რომელიც სინამდვილეში უნდა მოხმარებოდა ამ 12 პუნქტის განხილვას. Და ყველა რეფორმებისკენ მოწოდება. Ანუ ძალიან კარგად მოხერხდა ეს, რომ გადაიტანო ყურადღება არა მარტო ქართული მოსახლეობის, ქართული მედიის ფოკუსირება, არამედ ევროკავშირის და მსოფლიო, ასე ვთქვათ, წესრიგში ეს თემა შემოიტანეს, იმიტომ რომ ამ თემაზე დაიხარჯება ძალიან დიდი დრო და მეორე სხვა თემებს, ან კონკრეტულ თემებს, თავარ საშინაო დავალებას, რაც უნდა იყოს აუცილებლად განხილული ასეთ ვიზიტების დროს, ნაკლები დრო და შეხდება და ძალიან მეორე პლანზე გადავა და ასე ვთქვათ, ცდილში იქნება, რაც საშუალებას მისცემს, რომ თავი და ნაირიდან გარკვეული ღრმა საუბარი თითოეულ საკითხზე და გარკვეულ მტკივნელ კითხვებზე მათთვის პასუხის გაცემის, ანუ საშუალება, იმიტომ რომ თუ არ დაისვა ეს კითხვა, იმიტომ რომ დრო არ იყო, ძალიანაც კარგი, ხო? აი ეს კაპიტან თამარ, სულ ცოტა ხანში ასევე იქნება ევროკომისიის პრეზიდენტის მოხსენება, ხომ? Და ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, რა ადგილს დაიკავებს იქ საქართველო. Უკვე დიდი ილუზია არავის არ აქვს, რომ აი მე ისეთი განსაკუთრებული შეთავაზება იქნება, მაგრამ თეორიულად რო დავუშვათ, რა არის იმოსწრება შეიძლება აქამდე, ისე როგორც სტატუსთან მიმართებაში, ასევე იმპოზიციაში, რომელიც ევროკომისიის პრეზიდენტმა უნდა გამოხატოს, იმიტომ რომ ევროკომისიის გადაწყვეტილებას ველოდებით, ხო, პირველ რიგში, და მეერე ვთქვათ საბჭოს გადაწყვეტილებას და ევროკომისიის ხელმძღვანელი კი დღეს ურსულა ფონ დერ ლაიენია. Tie, Ursula von der Leyen-ი მომავალ ოთხშაბათს გამოვა ევროპარლამენტის წინაშე და თავის საბოლო ამ მანდატში, ასე ვთქვათ, სანამ არჩევნები ჩატარდება ევროპარლამენტის და შეიცვლება ევროკომისიის ხელმძღვანელობაც, ბოლო მიმართოს გააკეთებს, უმთავრეს ძირითად მიმართოს, რომელსაც ის წლიურად აკეთებს ხოლმე. Და რატო უსვამს სიტყვა ბოლოს ხას, ნათია, იმიტომ რომ ბოლო როდესაც არის, თქვენ უნდა შეაჯამოთ, ასე ვთქვათ, შემაჯამებელი გამოსვლა უნდა გააკეთოთ თქვენი ამ 5-წლიანი თუ 4-წლიანი ჯერჯერობით მუშაობისა და უნდა დაანახოთ იმ ევროპარლამენტს, რომელსაც თქვენ აგირჩიათ,
cartul mosahleobistui schazgaus, omul europarlamenti arare se, uerze ca da sagdebi instituția recursului. Da, angarișul de bule pe pixel în Maradoneze. Într-o europarlament este inașie angarișul de bule, ore Ursula von der Leyen, tu Boreli. Da, Ursula von der Leyen e hutre și tu, nu rați, cu ele zeneclepși. Itruis tu schwada schwadziri tadum taure sakit hebze ras miachtia eurocomisiam an raga motuobis inasiaris eurocomisias ta eurocaușirit scho. Da am sakit hebshiro caikneba ciamuna toalidat quenalba tamas mousment. Radkma unda pirueli tema untaurisi tema gapartoba arikneba ik schwa teme biashi de teme magram gapartoobis sakit higava ukrainis omtanda kashub tromez erterti prioritetuli tema ikneba. Domrom ukrainis omze aris tres eurocaușiri mobilizebuli aramartu politikura da aramet finansura dats da tkoi rogorc icit eurokavshiri upro aris ekonomiuri kavshiri dges politikuri kavshiri tsa magram upro ekonomiuria da ai am temaze rotsats shekhebian am temas kho ukrainis temas ratkomda ikve isaubrebs igi ukrainis tvis am შემოდგომაზე გაწევრიანების ესე იგი მოლაპარაკებების დაწყების თარიღზე რა შეესაბამება ევროკომისია. Ჩვენ უკვე ვიცით რომ ევროკომისია აუცილებლად მოითხოვს მოლაპარაკებების გახსნას მოლდოვეთზე და უკრაინაზე რაც შეიძლება მალე. Ეს ქართულ მოსახლეობას თუ მაქვს დრო მინდა აუხსნა რას ნიშნავს? მოლაპარაკებების გახსნა წევრობაზე ნიშნავს რომ თქვენ სულ სხვა პოლიტიკაში გადადიხართ, სამეზობლო პოლიტიკიდან გამომდიხართ. Თქვენი ანუ მაღალ საფეხურზე ადიან უკვე. Არ არის მარტო ხო მაღალ საფეხური არ არის, ეს არის პირდაპირ ინტეგრირება ხდება თქვენი ევროკავშირის ეკონომიკურ ბაზარზე და ხდება თქვენი ძალიან მჭიდრო ურთიერთობა ევროკავშირთან. სანამ მოლაპარაკებები გაიხსნება და მიმდინარეობს, თქვენი ასე ვთქვათ, კონტროლი კეთდება ყველა სფეროში აბსოლუტურად. ევროკომისიის ძალიან დიდი შემადგენლობის გუნდი ჩადის იმ ქვეყანაში ყოველთვიურად და ხდება სრული აუდიტი იმ ქვეყნის ეკონომიკის, იმ ყველა სფეროსი, რაც იხსნება. Და ასე ვთქვათ, ეს არის სულ სხვა ეტაპი ურთიერთობის, არა მარტო ის, რომ ეკონომიკურად თქვენი ინტეგრირება უკვე იწყება და რა თქმა უნდა დაფინანსებას და ყველაფერი სხვა არის. Ეს უმნიშვნელოვანესია დღეს უკრაინისთვის, განსაკუთრებით კიდევ მეტად მოლდავეთისთვის და ესენი ამას მიიღებენ. Ეს უკვე ვიცით. Ზუსტად რა თარიღი მიეცემა მათ რეკომენდაცია, როდის დაიწყებს ამას ევროკომისია ჩვენ არ ვიცით, მაგრამ რომ მიეცემათ ვიცით. Და საქართველოსაც უკვე ვიცით, თქვენც ნახეთ ბორელის ციკში წერილში წერია რომ საქართველოს გძელვადიან გერმანიის ვთქვათ იგივე დიპლომატმაც თქვა რომ საქართველოს მოიაზრებენ რომ ჩვენ გძელვადიანად გიყურებთ, ანუ ამ მოლაპარაკებების დაწყება საუბარი არ არის. ანელინა ბერბოკის განცხადებაზე საუბრობს თამარი მაყურებლისთვის გავაკეთოთ განმარტებას. თქვენ პოლიტიკური ნება უნდა აჩვენოთ როგორც ქვეყანა რომ გინდათ იმ ტკივნეული რეფორმების განხორციელება, იმ დემოკრატიის სტანდარტების დასმა საქართველოში და მერე დაიწყებენ ამაზე. ანუ ჩვენ მართ ძალიან დიდი მაპატიეთ რა პროცედურაც აღწევთ ახლა თავიდან ბოლომდე ეწინააღმდეგება ქართული ოცნების ხელისუფლების არს, იმიტომ რომ აქ იარონ ევროპელებმა შემოწმებები ატარონ, მოითხოვონ რომ კარგად მოვიქცეთ, მოდით მარტივად რო ვთქვათ და გავატაროთ ეს ტკივნეული რეფორმები და კორუფცია არ იყოს და საკუთარი შვილები ჩარტერებით არ ატარონ, რადგან დღევანდელი თემაა. სწორედ იმ დასავლეთში და ერთეულ შტატებში, რომელსაც აკრიტიკებენ და ლანძღავენ და ომის ჩათრევაში ადანაშაულებენ და საკუთარ შვილებს იქუშვებენ. ხო, აი ეს არ უნდა მოკლედ ქართულ ოცნებას და მათი მართველობის ბუნებას ეს თავიდან ბოლომდე ეწინააღმდეგება. მაგიტომ აღწერე ნათია, იმიტომ რომ ეს მინდა დაგანახოთ, რომ ჩვენ ახლა ჩვენთვის უმთავრესი სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია რომ სტატუსი მივიღოთ. გაუფასურებულია ეს სტატუსი, იმიტომ რომ ასე დაწერენ რომ თავრობა არ იმსახურებს თუ იმსახურებს, ამას მნიშვნელობა არ აქვს. გაუფასურებულია თუ რაც არის, ეს უნდა მივიღოთ, იმიტომ რომ მომავალ წლის შემდეგ მე პირადად მაგ ესეთი ეჭირო, ეს ფანჯარა შეიძლება აღარ არსებობდეს, რაც დღეს არსებობს საქართველოსთვის და აი ეს სტატუსი უნდა მივიღოთ, მაგრამ ჩვენ თუ ეს სტატუსი მოგვცეს, რა თქმა უნდა ეს ჩვენთვის საზეიმო იქნება. მაგრამ ჩვენ გაცილებით უკამბიქნებით ისევ მაინც მოლდავეთანაც და უკრაინასთანაც, იმიტომ რომ იმავე დროს პირველ რიგში იტყვიან რომ უკრაინასთან იწყებენ მოლაპარაკებას დღეს, ხვალზე, მაზეკ, ნუ თარიღს იტყვიან და მოლდავეთან შეიძლება უფრო ადრე დაიწყონ, იმიტომ რომ მოლდავეთი არის ქვეყანა, რომელიც არ არის დღეს ომში და ადვილია, იცით, იქ ევროკომისიის გუნდები ყოველდღიურად დადიოდნენ, ხო, ტექნიკური ექსპერტები. ამიტომ შეიძლება მოლდავეთს სულ სხვა თარიღი მიეცეს ძალიან მალე. და საქართველოს იტყვიან რომ შენ კანდიდატის სტატუსს გააძლევთ ამდენი დათქმით, 12 კი არა, შეიძლება 24 და ამატონ კიდე და აი სანამ ამ დათქმებში შენ მე კონკრეტულად არ მაჩვენებს ადახარ
Mola parakebebze, eg, shelbats lebi gai gagzeldes. Ras vambop rom es ukve aris fakti, amas ukve veravni veritqos, ro chven vart saotsrat chamorchenlebi am triodan ukve dueti gavida tsin da chven vart zalyan ukan. Da ratkmaunda kandidati tu kandidatat moazrebul kveqneshi tsqvelaze ukan vart. Da, ai ucanat slovi, o tanuis boluat glit, rom, moguce, si imaze țara, arare, cer, sa bolot, o lapere, aset ca tar, ar da da uger, trau, se bate se, gadați cu tausis, o să dașu de lideri, de când vei și magram imediat, o gadați cu tau, da, im scherzi am uci de bit, ai am cu ela candidat, cu ela nebisar, tu aset cu atia, basket, es dupis, da, im scherzi, riuept, icam de, riuit, sana, martla, țar da. Nu, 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 Nia, Natia, rodesa, tambu, benai, mehșirat, mumis menia, ce mi ori takro, cartul halhe im sahure, psicit, dai cartul halhe, salem beuri europeli diplomati, dai europeli politicosi, kipas uhesro, halhe ro im sahure, saidan davina home, es, celbai, oik, gamosulebi, magram, halhe se tauruba aus. Da, halhi, heda, sroiesc taure barasak etepsta, rasarak etepsta. Halhi amșem tchovași, im sahureps, gasagebio unda, gamogitchovi tot chmuzda, tchra procent, magram, rasak etepsta, congratulat, nebismeri cartoli. Asta e tchos kvisoave nugan, da, chven amșem tchovași. Guac, home, pasuhe, biro, cartole, imbuzuian, cuceași gamudian, olaperi, magram, raga, țara, sacmari, se ceas, da, asero, amitoaris, tavari, roi, halhi, concret, ultras, ca, etepses, gamuc de barce, nepsi, trostore, dacă hedeam, home, europele, bist, americele, bist, sa sa vleți, sa tot halhi, tauis, hmas, roguri, eneps, tauis, cu ognis, samu malut, tauis, sa cutari, șule, bist, sa șule, șule, bist, samu malut, hoi, scoarari, roi, patima, dama, vala, da, se, hoda, ama, vedros, Isrom, tu cad, sarcem no codex, și de sarcem, sartot, comisie bista, sunt cad, erunul comisiei stau domari, sta coela, e absolut, coela e neabici, răspas ca dai, cum mai e, cineva un tauresi, eurocafiri și pase bistuis, tu mi distuare, scu, ana e chitrat, da, pire bulia, anu, papire tuare, e seti, comisie bi coaudes, da, e seti, arcem ne biciavat, arătram, miua hlov, descarc coaudă, timp standard, srați cu tohoeba. Centrul Sulțota Hanși Daeșeba, Joseph Borrell, Suit Prinavit, Piliși, Tavar și Hodrebie Kneba Maschval, Magram Zelenișan Dobliviar, Omis Tavis Vizit, Itreps, specialul de Sagange Bogans Hadebit, Romel Stahovic, Suitsadze Kneba, Filisi Stroid, Misic Zauni, Lebiugot Sobilia, Magram Albatu Promet Sitshade, este concretica Stava Ceitans, im vizit și da Mis Mizna, Miznepși, Rizgamoci și Ceamo, de Sakatul și da, Ceragat Comda, Mas Brita, Pirete și Șemoc Tavazet, Mergem și Dobebit. Trebuie.